ბათუმის საკრებულოს წევრმა ნაძიბროლა ქობულაძემ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის რიგები დატოვა. მისი განცხადებით, რამდენიმე პოლიტიკური პარტიისაგან შემოთავაზება უკვე მიიღო, თუმცა საკუთარ არჩევანს ამ დრომდე არ ასაჭაროებს. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის რიგების დატოვებას კი იგი პარტიის რეიტინგს უკავშირებს და განმარტავს, რომ გიორგი თარგამაძის პარტია ხალხის ნდობის მოპოვებას და საარჩევნო ბარიერის გადალახვას ვერ ახერხებს. ამიტომ საკრებულოს წევრი საკუთარ თავს ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობაში ვეღარ ხედავს. ამ ეტაპისთვის ნაზიბროლა ქობულაძე ჟურნალისტიკაში დაბრუნებას გამორიცხავს და აქვე ამბობს, რომ არ იცის მიიღებს თუ არა მონაწილეობას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. პარტიის რეიტინგის ვარდნამ და ამ ბოლო 1%-მა ალბათ განაპირობა ისიც, რომ მე დავწუნდი, რომ საზოგადოება ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას ეუბნება ვარს. მაქვს რამდენიმე შემოთავაზება, როგორც პოლიტიკური, ასევე არაპოლიტიკური. ამ ეტაპზე რაც შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ აბსოლუტურად გამოვრიცხავ ამ ეტაპზე ჟურნალისტიკაში დაბრუნებას, ან ვთქვათ ამ სფეროში საქმიანობის გაგრძელებას.